ერთი ადამიანი, რომელიც იყო თანდაძის პირი, მას მოუკვდა შვილი. და პატრიარქს უთხრა, რომ საფლავზეო ქვას ვერ ავდებო, რო დაინახონ ჩემი შვილის სახელი და გვარია, შეიძლება ამომითხარონო. ისე მიცხოვრიაო, აი ამ განსაცდელმა დააფიქრა და საფლავს ვერ ვაკეთებო, ქვას ვერ ვდებო, რომ იმ სახელს და გვარს ვიცი რომ არ გაახარებენ ჩემს გამო. აი ამ ცხოვრებას აზრი და არსი აქვს. წარმოიდგინე. ან იმ ფულის შოვნას, ან იმ სიდიადეს, თუ ამას დიდება ქვია. აზრი აქვს გიორგი? აი ეს არის რაც მე წეღან გითხარი, რომ ურთიერთარ სიმძიმე იტვირთე იმ კაცს რო ხსნი, იმ კაცს რო აჯარიმებ, იმ კაცს რო რა ვიცი საპყრობილეში უშვებ, იმის უკან ათობით ცრემლიანი ადამიანი მოგვყვება ჩემო ტყუილებო და მე გეტყვით პირდაპირ, შენდობის თქმით და პატიების თქმით, პირდაპირ წერია ბიბლიაში, გიორგი, რომ ადამიანს ნუ გაამწარებო, რომ გამწარებული კაცის წყევლას შეისმეს მისი გამჩენიო.